ისეთი შტაბეშილობა დამჩა, რომ ამ ქალაქში თურმე ყველაფერი კარგად ყოფილა, ჩვენ დაბრუნებული ყოფილობდით, ჩვენ სამამხალაქები აშენალის რაფი ავტომატებული არის თქვენი მიერ შესრულებული სამუშაოები, რაც არ დაუბრუნდები და არ ვეთქვი იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელიც თქვენ დახტართ შეუსრულებელი. ეს კანალიზაციის პროექტია და ცუდი თეატრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნაბომბარ სტალინგრადს დაამსგავსენ ქალაქი, რო გახედოთ ის 2018 წელს, როდესაც მოდიოდით მერა, ეს ფოტოები იყო გადაღებული შოთაშურის ბატონო მერო. მე მინდა საზოგადოებას ვაჩვენოდა ჟურნალისტებს, რომელიც ეს არის კანალიზაციის პროექტი. ამაზე საუბარი იყო, არ დაუბრუნდები. წყლის პროექტი, რომელზეც ვისაუბრეთ, სტადიონი თუ როგორ დამთავრდა, თეატრის 11 მილიონი ნახევარი გამოყოფილი თანხა, რომელიც როგორ შესრულდა, ყველამ კარგად ვიცი და დღეს ისევ რეაბილიტაცია ჭირდება თეატრს. ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რომელიც ქალაქში დანგრევის პირასაა მისული და არანაირი ცურა არ არის. დღეს ქალაქში, როგორც ხედავთ, ეს არის სამშობიარო სახლი, რომელიც გადაღებული იყო 2018 წლის ოქტომბერში და დღეს ნახეთ თუ რა დღეში ჩავარდა, ფოჩი ფოთელი არ იბადება და მე მინდა სამახსოვროდ გადმოგცეთ ეს, რომ წელიწად ნახევარია გასული, არაფერი ზურა არ ყოფილა გაკეთებული.